არ ყოფილხარ, მიხარია რომ სტუმრად მოხვედი ჩემს გადაცემაში და ხათნო ლაგაზიძე ექსპერტი, მერაბმეტრეველი რეგალი არ დავასახელე, პალიტრას წამყვანი. ის უკვე კარგა ხანია მუშაობს პალიტრაში. მოდი შევაფასოთ დღევანდელი დღე და სიტუაცია, რაც იყო პარლამენტში. ხათნო პირველ რიგში გითხავთ, რას აკეთებს ქართული ოცნება აი ამ მანდატების არ შეწყვეტით? არის რამდენიმე გაცხადებული ვერსია. რამდენიმე მოსაზრებაც არსებობს, ერთი რომ ის დროს იგებს, რომ ამასობაში ერთ-ერთმა ოპოზიციონერმა თქვა, რომ აი რაღაც დახქვეშ ვაჭრობა გააგრძელოს, მეორე ის რომ იჭიანურებს დროს, როცა ოფიციალურად დაერქმევა უკვე ერთპარტიული პარლამენტი, თავად ოცნების ვერსია, ის რომ არ უნდა საბოტაჟის უფლება მიცეს ოპოზიციას, მეორე ის რომ პრეზიდენტის და დასავლეთელი პარტნიორების თხოვნა გაითვალისწინა და მესამე ის რომ იქნებ კიდევ ვინმე გონს მოვიდეს და ასეთი სავარაუდოდ 20 კაცი არისო კიდეო, კობახიძემ თქვა და საკუთარი ამ მომრჩეველს იქნებ გაუმართლონ იმედები და შემოვიდნენ. აი ეს არის მოცემულობა. თქვენ რა აზრი გაქვთ ამასთან დაკავშირებით? მოგესალმებით. საქმე არის უაღრესად ნათელი და მარტივად დასახსნელი. ქართული ოცნება ერთის მხრივ ამ გადაწყვეტილებით ხარკს უხდის დასავლეთს, იმიტომ რომ დღესაც გვესმოდა მესიჯები, რომ იქნება დატოვოთ კარი მოლაპარაკებისთვის ღია. და მეორე და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ოცნებისთვის გახლავთ ის, რომ ეს არის მათ ხელში ბერკეტი, შეიტანონ ოპოზიციაში დემორალიზაცია და მუდმივად ამყოფონ დაძაბულობის რეჟიმში. მოდით აი მარტივად შევხედოთ, ხო? რაც უფრო დიდხანს გაიწელება, მით უფრო დღეს დაანონსა კობახიძემ. მე ვფიქრობ, რომ არარსებული ციფრი 20 კაცს უნდა შემოსულა. ადრეც ამბობდა ასეთ რაღაცებს, თუმცა ამან გავლენა ვერ მოახდინა. თუმცა მართალი აღმოჩნდა ის, რომ ვიღაცებს თურმე მართლა უნდათ შესვლა და შევიდნენ. ხო და ზოგი გზაზეა შესვლის გზაზე. საქმე რა შეიცი, ჩვენ ხომ არ ვიცით რეალურად იმ 51 კაციდან ვინმეს უნდა თუ არ უნდა, მაგრამ როდესაც ეს ისმის მუდმივად, ეხლა ნახეთ ეს ოპოზიცია ხო საკმაოდ ჭრელია. ერთმანეთის მიმართ ყოველ შემთხვევაში ეს მონოლითურობა დაირღვევა და ეს ეჭვი ერთმანეთის მიმართ მუდმივად ექნებათ. მეორეც ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ოპოზიცია ამ ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ სხვა ქვეყნისთვის გაცილებით მნიშვნელოვან სასიცოცხლო თემებზე კონცენტრაციას ვერ ახერხებს. ჩვენ გამუდმებით გვესმის აგერ რამდენიმე დღის წინ ფაქტობრივად ეთერიდან გვითხრეს, რომ საქართველოში უკვე მესამე წელია მწვანე კაცუნების ბრიგადა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ მწვანე კაცუნები არიან რუსეთის არაფორმალური სამხედრო დაჯგუფებები, ჭალებში არაფორმალური, რომლის მეშვეობითაც რუსეთმა აიღო ყირიმი. ისინი იბრძვიან როგორც დაქირავებული მებრძოლები, ყველგან, სადაც რუსეთის ინტერესია დაწყებული სირიიდან აღარ გავაგრძელებ და მათი აქ ყოფნა ფაქტობრივად აღარაფერს საუბრობ იმაზე, რომ ქვეყნის ასე თქვა თავდაცვის ზღუდეები მორღვეულია. ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ მომენტში, როცა რუსი მიიჩნევს, რომ აქ მისთვის არასასურველი მოვლენები ვითარდება, დაწყებული ტერორისტული აქტიდან ყველაფერი შეიძლება მათგან ველოდეთ. აღარაფერს ვაპარაკობ ახლა თემისგან გადახვევაში რომ არ ჩამეთვალოს. სხვა სანახაობა როდენდე შეიძლება გაგრძელდეს. ეს სანახაობა კი არა, ტრაგედიაა და ამ დროს, როდესაც ასეთი მძიმე ვითარებაა, ასე ვთქვათ, ოპოზიცია ამაზე კონცენტრირებას ვერ ახერხებს და ხელისუფლებას ეს საერთოდ არ ანაღლებს. მეცაც ვიტყვი, ისინი ქმნიან ნოყიერ ნიადაგს, აი ამ იგივე ეს რუსი მწვანე კაცუნები, მათ მიერ აქვთ მწვანე შუქი ანთებული და იმიტომ არიან საქართველოში, ხო? აღარაფერს ვაპარაკობ იმ 6-თა შეთანხმებაზე, რომელიც საქართველოს საუკუნეებით ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს უსაფრთხოების, ეკონომიკის, გეოპოლიტიკური, კი ბატონო, რეგიონული ყველანაირი პრობლემები გვაქვს. ამ დროს ქართული ოცნება ცდილობს, რომ ოპოზიციით манипуლირების ეს ბერკეტი ხელიდან არ გაუშვას. ერთის მხრივ დღეს რა შეეწყვიტა მათთვის უფლებამოსილება, რას იტყოდით? მე ვიტყოდი ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნება რას იზამს ეს ოპოზიციის. მე მგონი მაინც გააკრიტიკებდით. არა, გავაკრიტიკებდი, რას ვქვი, ახლა ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ოცნებაზე საქებარი სიტყვა ჩემგან კაიხანი არავის მენია და სრულად ობიექტურად, მაგრამ აქ მეორე მომენტია. ოპოზიცია რას გააკეთებს ქართული ოცნება ამ დღის წესრიგით აღარ უნდა ცხოვრობდეს. იმიტომ არის, რომ ეხლა მე დღეს რეგიონიდან დავბრუნდი და რეგიონებში განსაკუთრებით იგრძნობა ეს გაუცხოება და იმედგაცრუება ამომრჩევლისა ოპოზიციის მიმართ. მათივე საკუთარი ამომრჩევლის ტაქტიკა არის სრულიად შესაძლებელი. ის ოპოზიციის ამომრჩეველი მიიჩნევს, მათი დიდი ნაწილი, რომ მარტონი არიან თავის პრობლემებთან დატოვებული და ესენი შემორჩნენ ტელევიზიის ჩარჩოს და იმის იქეთ ადამიანებთან კონტაქტი
არა აქვთ და ეხლა ეს გასაგებია რომ ქართული ოცნების დღის წესრიგია, მაგრამ შენ რომ ხარ ოპოზიცია, კი ბატონო. ამ დღის წესრიგში ხომ არ უნდა აყო, ეს არის რა და ხა ერთი მესმის იგივე დასავლეთის წუხილით ისინი ძალიან კარგად ხვდებიან იმ გამოწვევებს, რომელიც საქართველოს უდგას და ამ პირობებში ერთპარტიული პარლამენტი მათთვის სრულიად მიუღებელია, მაგრამ მეორე თემაა, რომ ეხლა ამ ოპოზიციის ამ სტატუს-კვოთი შესვლა პარლამენტში ნიშნავს ოპოზიციის დასრულებას საქართველოში. უბრალოდ ისინი ბატონო, ჯერ არ ვიცი, ანუ უშვებ თქვენს, რომ შეიძლება აი ამ გაჭიანურებამ ვიღაცის ცუნება გამოიწვიოს და შევიდეს დახქვეშა ვაჭრობის ну, ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნების დამოკლეს მახვილი დაკიდული ოპოზიციის თავი. მე რა, როგორ აფასებ შენ დამოკლეს მახვილია მართლაც? თუ უბრალოდ მოლაპარაკებისთვის კარიღია დატოვა, თუ რატო არ უშვებს მოკლედ ოპოზიციას, რა შეჭირდება იქ? ну ახლა ოპოზიცია ხელისუფლებამ დატოვა ბურთი ოპოზიციის მხარეს, ისე სულ ეს არის რა. აქამდე ოპოზიციას იმედი ჰქონდა, რომ როცა ეს დღე მოვიდოდა და მათ შეუწყვეტდნენ უფლებამოსილებას, მე უკვე დასავლეთით ჩვენ ვეღარ მოგთხოვს პარლამენტში შესვლასო და მოთხოვს ხელისუფლებას რაღაცა ახლა მოიფიქრეთო, იმიტომ რომ უკვე პარლამენტში შესვლას ვერ მოვთხოვთო ოპოზიციას. ამის იმედი ჰქონდა მთელ ოპოზიციას და ეს დღე არ დადგა. უცებად თქვა რომ კარგად იყავით ეს დღე არ დადგებაო. თუმცა ეს ვითარება დაუსრულებლად ვერ გაგრძელდება. ისე ოპოზიციის მხარეს, ანუ დასავლეთი ისე ოპოზიციას მოსთხოვთ შედით პარლამენტში. ისინი კიდე არ შევლენ, ისინი არ შევლენ, მაგრამ ეს პროცესი შეიძლება დაუსრულებლად გაგრძელდეს. საბოლოო ჯამში ჩვენთან ხომ პოლიტიკური პროცესი წყდება ორი რამით, ხო? ან დასავლეთის მხარდაჭერა უნდა ქონდეს, ან ხალხის მხარდაჭერა უნდა ქონდეს, ან ორივე ერთად თუ გახო მით უმეტეს, ხო? ეხლა ოცნება რომ წავიდეს დათმობაზე, ის ხელისუფლება უნდა იყოს კედელთან მიყენებული. კედელთან ვინ შეიძლება ის მიაყენოს? ან დასავლეთმა შეიძლება მიაყენოს, როგორც ეს მაგალითად მოხდა, როცა ის გადაგვაგდო ივანიშვილმა პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით, მაშინ დასავლეთთან მიაყენა ის კედელთან, ან ქართულმა ხალხმა უნდა მიაყენოს კედელთან, ან ქუჩაში უნდა გამოვიდეს ხალხი. არც ერთია და არც მეორე და ეხლა გიჟი ხო არ არის უწყვეტს უფლებამოსილებას, ის რომ არ უწყვეტს უფლებამოსილებას ოპოზიციას მეტყველებს თუ არა იმაზე, რომ ოცნებისთვის პრობლემაა თუ 51 დეპუტატს შეუწყვეტს უფლებამოსილებას. ხო, პრობლემა გახდებოდა მისთვის, არა, კედელთან არ არის მიყენებული, იმიტომ რომ არ მიიყენა თავი კედელთან. დაარღვია, პრინციპში კანონით დაარღვია და კონსტიტუცია დაარღვია. ბევრი კანონდარღვევის ხარჯზეა. ეს ხო კანონდარღვევის ხარჯზეა. მე რა, შენ წახვედი კავკასიიდან, მე რომ მეთქვა შენთვის რომ არ გიშვებ კავკასიიდან, არასოდეს არ მიჩვენებდი სასამართლო. ხო, ანუ შესაძლებელი არის ასეთი რამე ადამიანი ძალით გააჩერო სამსახურში, რომ არ უნდა იქ მუშაობა. გეთანხმები, მაგრამ მე ხო იურისტი არა ვარ, ხალხი შევა ქვია, ამას თუ რა ქვია? ამ თვალსაზრისით თუ შევხედათ, შეიძლება იყოს პრობლემა, მაგრამ ამას ჭირდება ხო კონსტიტუციონალისტები, რომ ზოგი ნაწილი ამბობს, რომ კონსტიტუციის დარღვევაა. ნუ მაგრამ უნდა კონსტიტუციის დარღვევა ადამიანი. ჩვენ ხა პოლიტიკურად ვაფასებ და პოლიტიკურად ოცნება არჩევნების დღიდან უგებს 10-0-ს ოპოზიციას. უგებს მარტივი რამის გამო, რომ ოპოზიციამ თავიდანვე აირჩია არასწორი თავისთვის დამაზიანებელი ნაბიჯები, აქ სამოდაშუნას კარგად ილაპარაკა. ჯერ გამოვარდნენ ისე, რომ ლამის ბოლომდე დათვლილი არ იყო და იძახეს, რომ უკვე არჩევნები გაყალბებულია და ახალი არჩევნები იმავე ღამეს და მეორე დღეს ევუთოს. მე თუ ბეისბოლის ჯოხი მექნება ხელში, ყველა ბალერინას მოუგებ დავასრულებ თუ შეიძლება. დავასრულებ თუ შეიძლება. აქ ტაქტიკაზე რასთან დარდება? ეხა ოპოზიცია უგებს ხელისუფლება უგებს ოპოზიციას. მას აქვს უბრალოდ ძალაუფლება, სუსი აქვს, მე რა იმიტომ უგებს. არ ვამბობ, კაცო. ხო და სუსი რო აქვს და ოპოზიცია რო ყავს, ცესკო რო ყავს და ყველაფერი რო ყავს, მინისტრები რო ყავს, ისეთი პოლიტიზირებული სასამართლო რო აქვს, ლაპარაკობ, ოპოზიცია როცა საკუთარ თავს იზიანებს, ამაზე ლაპარაკობ. ანუ ოპოზიცია გამოვარდნენ პირველივე ღამეს, სალომე სამოდაშვილიც ხო ამაზე ლაპარაკობდა, თქვენ პირველი სტუმარი იყო რაღაცები. პირველივე ღამეს დაიწყეს არჩევნები, გაყავდა ისე რომ ჯერ დათვლილიც არ იყო და ევუთოს კომისიის თავმჯდომარე, დამკვირვებელთა მისიის თავმჯდომარე გამოვიდა და თქვა რომ ვის გაუგიაო იმავე ღამეს იძახო რომ არჩევნები გაყავდა, სანამ პროცედურები არ გაივლი ბოლომდე. ისეთი ოქმები დაიწყო პირველივე ღამეს, რომ ცხადი იყო გაყალბება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ნანახი ხო გაქვს ის ოქმები? ის ოქმები ხო გაქვს ნანახი? კი, ნანახი მაქვს. მე შესწორების ოქმებიც
ასეთი ოქმები 90-იანების მერე გინახავს? არ არა, ვიცი, ოქმები მაშინ ასე საერთოდ არ ქვეყნდებოდა. ეხლა ოქმებთან დაკავშირებით ხელისუფლება ამბობს, რომ 2016 წელს ასეთი ოქმები იყო და არა გიტეხავთ ამბავიო, ასეთი პოზიცია ქართულ ოცნებას, მაგრამ აქ სხვა რამეზე ვამბობ. მე ჩვენ ხარ ლაპარაკობ ტაქტიკურად რამდენად სწორად მოიქცა ოპოზიცია საკუთარი თავისთვის სასარგებლოდ მოიქცა დამაზიანებლად და სულ ანუ საკუთარ თავისთვის დამაზიანებლად იქცევა არჩევნებიდან მოყოლებული. მიიღო ეს არასწორი გადაწყვეტილება და მე ამ საკუთარი არასწორი გადაწყვეტილების ტყვე არის ბოლომდე. არის თუ არა არასწორი გადაწყვეტილება ოპოზიციის ბოიკოტი? მოდი ამაზე მინდა კითხო. თუ ამოვალთ იქიდან როგორ ებღაუჭება ოცნება იმას, რომ ოპოზიცია არ გაუშვას პარლამენტიდან? არის თუ იყო თუ არა ეს გადაწყვეტილება როგორც ჩანს ძლიერი გადაწყვეტილება ეს კითხვა შენთანაც მექნება მე არა ერთი წამით ხო ვიღაცა თუ ყველა იმას გადავას ღვარს და კანონს დაარღვევს და არ გამიშვებს სამსახურიდან განცხადებას არ დამიკმაყოფილებს ამას გეუბნები ხა ბალერინას თუ მომიყვანდა მე ბეისბოლის ჯოხს მომცემ ხელში მოვგებ ვინ მოუწოდა ჩვენ ხო ხელისუფლებას არ გაუშვა ოპოზიციას ევროკავშირმა მოუწოდა ხელისუფლებას ევროკავშირს გუბასანიკიძე იქნება თუ არა პარლამენტში ჩემი შემდეგი სტუმარი დიდი ბოდიში რა არა არა მივედით რომ ევროკავშირს ჩვენ არაფერი არ გითხავს ეს არის ადამიანის ინდივიდუალური არჩევანი იყოს თუ არა პარლამენტში ხათუნა როცა არა უკაცრავად რა მას აქვს უფლება რომ მოგვიწოდოს რომ კარგი იქნება რომ ქვეყანაში იყოს დემოკრატიული პარლამენტი, მაგრამ გუბას სანიკიძეს აქვს უფლება რომ არ შევიდეს პარლამენტში და პარლამენტი უნდა გააკმაყოფილოს. დარწმუნებული რომ ბატონი გუბაზე ეთანხმება ამ ტაქტიკას. აი მოვა დავკითხავ. ახლა არ ვიცი ეთერში ამერა დეტყვის მაგას. დავკითხავ ანუ ჩვენ ხო სახეზე გვაქვს ახლა პარლამენტის მიერ ძალიან მარტივი ფორმალური პროცედურის ჩაგდება. ერთი ტრამპმა აქცია 6 იანვარს ძალიან ფორმალური პროცედურა სენატში, რომელიც აი მართლა ძალიან ფორმალურია. რაღაცა დიდ მოვლენად, როცა იქ უბრალოდ უნდა გაეფორმებინათ ხმები, საარჩევნო ხმები, ის არის აბსოლუტურად ფორმალური პროცედურა. მან აქცია მეორედ მოსვლათ და მეორე ახლა ეს მანდატების შეწყვეტა აქცია ქართულმა ოცნებამ რაღაც სასწაულად, როცა ეს პროცედურა არის ფორმალური. თუნდაც ის რომ ოცნება ებღაუჭება ოპოზიციას და არ უშვებს პარლამენტიდან, ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ზუსტადად ძლიერი გადაწყვეტილება იყო ბოიკოტი. ნინო დღეს მოხდა ძალიან საინტერესო რამ, ამაზე ყურადღება არავის მიუქცევია და ამიტომაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, როცა შენი ეთერით გვაქვს ამაზე საუბრის საშუალება. ყველამ კარგად ვიცით, რომ ევროკავშირის წარმომადგენელმა მიმართა ოპოზიციას და არა მარტო ოპოზიციას, არამედ ჯერ ოცნებას და მერე ოპოზიციას, რომ დაეტოვებინათ კარი დიალოგისთვის და არ შედა შესული, ასე ვთქვათ, არ გაეუქმებინათ მანდატები, ხო? სად არის ამ დროს ამერიკის ელჩი? ყველას გვახსოვს, ხო, აი ეგ არის, მაგ არის, ეს არის ყველაზე მთავარი. ეხლავე გეტყვით, ჩემს ასე ვთქვათ, ვერსიას რა ხდება. არ დაგვაუწყდეს რომ პირველივე დღიდან, როდესაც დაიწყო, ასე ვთქვათ, საშუამავლო პროცედურები და შუამავლობა, იქ ამერიკის ელჩი და ევროკავშირის წარმომადგენელი ერთად იყვნენ. მუდმივად, ხო? მას მერე რაც ამერიკის ადმინისტრაცია შეიცვალა, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ამერიკის ელჩი თავის პოზიციას არ აფიქსირებს. იქნება უბრალოდ რაღაც შემთხვევითი ამბავია და არაფერი განსაკუთრებული. არც ერთ შემთხვევაში არ არის ეს შემთხვევითი ამბავი რა. ეს ნამდვილად არ არის შემთხვევითი ამბავი. ანუ შეიცვალა ამერიკის ადმინისტრაციის დამოკიდებულება, ამის თქმა გინდა ხათუნა. ამერიკის ადმინისტრაციის დამოკიდებულება ამ არჩევნების მიმართ როგორია? ამაზე ჯერ ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ამერიკის ადმინისტრაციას თავისი უამრავი საქმე აქვს, მაგრამ ფაქტია ის, რომ ამერიკის ახალი ადმინისტრაციიდან ელჩს არ მიუღია დირექტივა იმასთან დაკავშირებით ქართული ოპოზიცია შევიდეს და ფერუმარილად წაესვას ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, მურიან სახეს თუ არა. ეს დირექტივა მას ჰარცელის განცხადება არ არის საკმარისი ევროკავშირის წარმომადგენლის. არა, რას ქვია საკმარისია? ფასილიტატორები ხო ერთად მოქმედებენ პრაქტიკულად შეთანხმებულად. თუ უკვე გაიყო იქაც აზრები და პოზიციები, ვთქვათ, ევროკავშირსა და ამერიკაში. ხადი ნინო არის ერთი, რომ ამერიკაში ადმინისტრაციის შეცვლის შემდეგ ჩვენ ამერიკის ელჩისგან არ მოგვისმენია, ანუ 20 იანვრის შემდეგ ამერიკის ელჩისგან არ მოგვისმენია არჩევნებთან დაკავშირებული განცხადება და შეფასება. ეს ნიშნავს მინიმუმ იმას, რომ ამერიკის საელჩო დღეს საქართველოში არის მოლოდინის რეჟიმში, როგორი იქნება ამერიკის ახალი ადმინისტრაციის დამოკიდებულება საქართველოს ხელისუფლების მიმართ, საქართველოში მიმდინარე პროცესების მიმართ
და არ დაგვაუწყდეს ისიც, რომ ერთ-ერთი მთავარი გეგმა და მიზანი, რითიც დაბრუნდა ბაიდენი პოლიტიკაში, ეს არის დემოკრატიის ხელშეწყობა და გაღრმავება. ამერიკა დაბრუნდა. ეს არის ბაიდენის ადმინისტრაციის მთავარი ლოზუნგი. დამოკიდებულება იყოს განსხვავებული. ეს დამოკიდებულება შეიძლება კი არა რადიკალურად განსხვავებული იქნება, იმიტომ რომ ამ რეგიონში ერთადერთი, რომელსაც ნიშნები მაინც შერჩა დემოკრატიის, ეს არის საქართველო და რუსეთთან ამერიკის გაცხადებული პოლიტიკიდან გამომდინარე, კიდევ ბევრი თემიდან გამომდინარე, თუ არ უნდა რომ საქართველოს რეგიონი დაკარგოს, საქართველოს უნდა ჩაებღავოს. კი ბატონო, თუმცა სტაბილურობის ნაწილად განიხილავს დასავლეთი აი ბოლო თვეებში, რომ ოპოზიცია მონაწილეობდეს პარლამენტში, ესეც ხომ განსხვავება ევროკავშირის, რა თქმა უნდა, განსხვავება ევროკავშირის და ამერიკის დამოკიდებულების ეს არის რომ ფუნდამენტური განსხვავება 2016 წლიდან ევროკავშირის პოლიტიკა ამ რეგიონთან მიმართებაში არის ის, რომ ოღონდ იყოს სტაბილურობა. ამერიკის ამ ადმინისტრაციის პოლიტიკა უკვე სრულიად სხვაგვარია, მაგრამ აქ ახლა ყველაფერი არის დამოკიდებული ოპოზიციაზე. პირველ რიგში, რამდენად შეძლებს ის თავისი სიმართლე მიიტანოს ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან და მეორე და ვერ დაასრულა პროცესი, რაც ქვია დასვლას პარლამენტიდან. და მეორე თუ შეიძლება ეს პროცესი არა ეს მარტო ამ პროცესით არიზომება დღეს ოპოზიციის ავკარგიანობა საქართველოში და მეორე რაშიც უნდა დაარწმუნოს ამერიკა ქართულმა ოპოზიციამ ეს არის რომ ის არის ძლიერი, სტაბილური და მყარი პარტნიორი დასავლეთისა ამ უმძიმეს რეგიონში. ამისათვის ერთი ფრაზა, მესამე გამომდის, მაგრამ ერთი ფრაზა. მერაბ დიდი ხანი არ მინახავს და დიდი ხანი არ გვიჭყუბია მე და მერაბს და მინდა კითხვა დაუსვა. ხო, და ამისათვის აუცილებელია რომ ოპოზიციამ ასევე აჩვენოს დასავლეთს, რამდენად დიდია მისი მხარდაჭერა მოსახლეობაში და ეს მხარდაჭერა პასიური კი არ არის რომ წავიდა საარჩევნო უბანზე ხმამისცა და მე იმ ხმას რა დაემართა აღარ აინტერესებს. არამედ აქტიური მხარდაჭერა უნდა აჩვენოს. აი ერთი ჯაჭვის რგოლებია ეს ყველაფერი არის უზარმაზარი შანსი რომ საქართველო გადარჩეს ამ უმძიმესი გამოწვევების წინ და გავჩუმდი. კი ბატონო, მერაბ თუ ბოიკოტი არ იყო ძლიერი სვლა ოპოზიციის მხრიდან, რატომ არ უწყვეტს ერთი მანდატებს და რატომ ცდილობდა ქართული ოცნება მთელი ამ ხნის მანძილზე და ჩვენ ყველას გვაქვს საფუძველი ვივარაუდოთ და გაცხადებულიც არის ფრაგმენტულად ეს ყველაფერი რომ ის კომუნიკაციაში იყო თქვა გირჩთან, ალეკო ელისაშვილთან, ჩვენ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია ხო რა ტიპის კომუნიკაცია და შეთანხმებები იყო, მაგრამ ნუ არ არის ეს ხო ძნელად ამოსაცნობი და არც დამალული არ არის. თუ არ იყო მისთვის ძლიერი დარტყმა ის რომ აი არ შევიდოდა ნუ გამოვაკლოთ ეს პატრიოტთა ალიანსის ხალხი და 56 დეპუტატი პარლამენტში. მაშინ რა ან რატომ არ უწყვეტს დღეს მანდატს და ან საერთოდ რა მეთქვა რომ კარგად იყავით კაცო საერთოდ არ თავიდან ასეთიც იყო ხო რიტორიკა რომ წაბძანდით ბატონო კარგად ძანდებოდეთ სულ არ გჭირდება ნაცები პარლამენტში ხო იყო თავიდან ესეთი რიტორიკა აქვთ მათ ბუნებრივია მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ორი ასე ვთქვათ მაყურებლისთვის თამაშობენ ჩვენი პოლიტიკოსები ქართული ხალხისთვის და დასავლეთისთვის დასავლეთის თვალში ამ პროცესის შეწყვეტა იქნებოდა ცუდი ეს ნახეთ ჩვენ ხარცელის განცხადებებში შესაბამისად ქართულ ოცნებას არ უნდა რომ დასავლეთის თვალში გამოჩნდეს ცუდი და კვლავ ოპოზიცია იყოს დასავლეთის თვალში ცუდი ამიტომ თვითონ არ მოხურა კარები ძალიან მარტივია ანუ ქართულ ოცნებას კი ფიქრობს რომ ქართულ ოცნებას რომ მისცემდება შეიძლება მთელი ნაციონალური მოძრაობაც ეხეში ჩასვას მაგრამ თავს იკავებს იმიტომ რომ დასავლეთის ერიდება ამაზე არის საუბარი რა ანუ დასავლეთის თვალში რომ კარგი ბიჭი გამოჩნდეს ქართული ოცნება არ მიიღო ეს გადაწყვეტილება და კვლავ ბურთი დატოვა ნაციონალური მოძრაობის მხარეს და ეხლა დასავლეთი ისო ნაციონალური მოძრაობას და ოპოზიციას თან ექნება საქმე დასავლეთი იმასთანაც ხო ექნება საქმე რომ მოლაპარაკებაზე მივიდეს ერთი მხარეს თუ მეორე მხარეს თუ მათ შორის ოცნებაც რაღაცა ტიპის დათმობით. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ კარის ღია დატოვებას რა აზრი? კი ბატონო, მაგრამ საბოლოო ჯამში დათმობა თუ მიდის ვადადმელ არჩევნებამდე, ამ საკითხში დასავლეთი არ უჭერს მხარს ოპოზიციას. აი აქ იჭედება ოპოზიცია, რომ დასავლეთი არ ამბობს, რომ ადამიანური არჩევნები არის გამოსავალი. დასავლეთი არ ამბობს, რომ არჩევნები გაყავდა. ამასაც კი არ ამბობს. რადგან ის ჩარეულია ჩვენ საქმეში. თუ შენი მოქალაქეები სახში შედან მხართ-ეძოზე, დასავლეთი ამ დონეზე ხო არ ერევა. პარლამენტში შედით ისიც რაღაც ისეთი ტონით კი არ ამბობს, იმპერატიული ტონით, იმიტომ თქვი ასე ფორუმით უტრირებულად რომ ვინ კითხავს დასავლეთს გუბასანი კიდე სად იქნება თქო, მაგრამ მე ვიგულისხმე ის რომ ისინი სრულ გადაცემაში კითხულობდა გეგმა რა გვაქვს. დასავლეთის გვირჩევს რომ გამოიყენეთ პარლამენტი როგორც ინსტიტუტი და პასუხი არის ხოლმე მე აქედან რომ ინსტიტუტები არ გვაქვს ხო? ხო, გავიგეთ, გასაგებია, მაგრამ
აქ კიდევ ერთხელ მივუყვებით, გეგმა რა აქვს ოპოზიციას. ოპოზიციას აღმოჩნდა არანაირი გეგმა არ აქვს. არანაირი გეგმა არ აქვს და ქართულ ოცნებას აღმოჩნდა რომ გეგმა არ აქვს. შესვლა პარლამენტში და ბრძოლა რიგარეში არჩევნებისთვის. ხო, ეს მაგრამ არ არის როგორ უნდა გეგმა. მიაღწიო, ეხლა როგორ უნდა მიაღწიო რიგარეში არჩევნებისთვის. ხო, წეგან გავიმეორებ კიდე რიგარეში არჩევნებზე რომ წამოვიდეს, რიგარეში არჩევნები რას ნიშნავს, ხო? შენ ფაქტობრივად მოლაპარაკების დროს ოცნებას ეუბნები, რომ ეხლა დათმე ხელისუფლება. ამას ეუბნები. პირდაპირ გადმომაბარე ხელისუფლებაო და ამაზე რატო წამოვა ოცნება, თუ კედელთან არ არის მიყენებული. ქართველი ხალხი ახსენე, როდესაც საქართველოში არჩევნები გაყავდა ტოტალურად, ანუ ჩვენ საუბრობთ არჩევნების გაყალბებაზე, ისეთ გაყალბებაზე, რომელიც ცვლის ხელისუფლებას, უпростоრად ცვლის არჩევნების შედეგებს, ყოველთვის ქართველი ხალხი ამ დროს გამოვიდა ქუჩაში 2003-ში. 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ავიღოთ. რამდენი ადამიანი იდგა იპოდრომზე? გავიხსენოთ 2008-ში, არა, სხვა რამე რამდენი ათასი კაცი იყო? 2008-ში რამდენი ათასი კაცი იდგა იპოდრომზე? 20 წელს 8 ნოემბერს რამდენი ადამიანი იყო იმდენი რამდენიც იპოდრომზე იდგა? არა, შეიძლება არა, მაგრამ 45,000-მდე ადამიანი საერთაშორისო მედიის დათვლით მინიმუმ 40,000 ადამიანი 8 ნოემბერს იდგა ქუჩაში. იყო კიდევ მერე რამდენიმე მომცრო აქცია და 28 ნოემბერს უკაცრავად და კომენდანტის საათი და 1000 უბედურება გამოცხადა და ტრანსპორტი გაჩერდა და ჩვენ რატო ამას არ ვითვალისწინებთ? როგორ განწყობა რომ მას არჩევნები მესმის პანდემია, მაგრამ ვინაჩერს ახლა ბელორუსში გაჩერდნენ, რუსეთში პანდემია, მაგრამ ჩერდებიან. ბელორუსში კომენდანტის საათია, ბელორუსში ტრანსპორტი გაჩერდა. შენ წარმოგიდგენი ახლა ბელორუსში მთელი პანდემია ისე გაიარეს, რომ ერთი შეზღუდვა ვინ დაემორჩილება კომენდანტს? ეხლა რომ ისეთი განწყობა იყოს, როგორც 2008 წლის იმ დღეს იყო, როცა 100,000 ადამიანი იპოდრომზე შეიკრიბა, ანუ 2003 წელს რო იყო, ეხლა ვინმე კომენდანტს დაემორჩილება? თან ქუჩაში პოლიციას ეჭიდაო. არავინ არ დაემორჩილა, პოლიცია ვერ გაბედავს. ეხლა 100,000 კაცი რო დადგეს ქუჩაში, პოლიცია გაბედავს კომენდანტის დაჯარიმებას. ქუჩაში დილიდან არ არის, მაგრამ პროტესტი უნდა იყოს ან გაგრძნობადი, უნდა იყოს, რომ რაღაცით დამთავრდეს. როგორც ეს იყო უკრაინაში. უკრაინაში როგორც ეს იყო. ტაქსიც სიარულის ფული აქვს ადამიანებს ადამიანებს ჩამოყავს პარტიებს, მარშრუტკებით ჩამოყავს და ასე შემდეგ. შემდეგ. ატარონ მარშრუტკები? ყველა აქციაზე ეგრევე ატარებდი, თუ ორგანიზება მიმოსვლაც რო აკრძალული აქვს მენია? მესმის, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ. რაზე ვლაპარაკობ? იმაზე ვლაპარაკობ. 28 ნოემბერს გამოიკეტა ქვეყანა, ანუ აი სასწაულო. გავიგე, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, დღეს რო იყოს ისეთი განწყობა, როგორც იყო 2003 წლის ნოემბერში ან 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. კიდე ერთხელ ჩემთვის ეს არის ინდიკატორი. ესეთი განწყობა რო იყოს, ადამიანი კომენდანტის საათი ვერ დააკავებდა, რომელიც როგორ დაგაკავებს კომენდანტის საათი? ადამიანი, რომელიც ცხოვრობს გლდანში, არ აქვს ტაქსის ფული, რომ მოვიდეს რუსთაველზე აქციაზე და თან 9 საათზე იწყება კომენდანტის საათი. თქვათ არის ეს ქალი, რა ვიცი, ვიღაც ქალი, ჰიპოთეტურად 60 წლის ქალბატონი, რომელსაც უნდა აქციაზე მოსვლა. რას ურჩევ? მოვიდეს ფეხით გლდანიდან რუსთაველზე. მე ერთხელ მოუყვანია ოპოზიციას ხალხი აქციაზე. ვინ არ არის არც ერთი პარტიის დაორგანიზებდა ამას ოპოზიცია ხალხის განწყობა ესეთი რო იყო. არ არის არც ერთი პარტიის წევრი. ის ქალი საერთოდ არ იცნობს ამ პარტიულ координаტორებს. რა გააკეთოს? ფეხით მოვიდეს გლდანამდე. არა. მოდი მარტივი სიტუაცია განვიხილოთ, ხო? მოვიდეს გლდანიდან რუსთაველამდე, მე იდგეს იქ სანამ უკან წავა კომენდანტის საათი რო გამოვიდა გამოვა ხალხი. შენ ქვეყანაში სადაც ტრანსპორტი არ მუშაობს, ტრანსპორტი არ მუშაობს და ადამიანები უბრალოდ ვერ გადაადგილდებიან. ნუ ადარე ბელორუსი ტრანსპორტი არ გაჩერებულა არასოდეს და კომენდანტის საათი არ ყოფილა ბელორუსში. ტრანსპორტი ნინო ერთ კვირაში არ მუშავდება. ერთ კვირაში შევხვდეთ გინდა და ვილაპარაკობთ და ნახოთ თუ გამოვარდება ხალხი. თუ ტრანსპორტი არის შემაფერხებელი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ მარტივ რამეს, რომ ინდიკატორი დასავლეთისთვის მათ შორის არის მოსახლეობის განწყობა. მოსახლეობას თუ აქ უსამართლობის განცდა მას სახში ვერაფერი ვერ აკავებს. ნოემბერში იყო მასობრივი აქციები, რაც შეიძლება და ყოფილიყო მზარდი. თუმცა კიდევ ამბობ 28 ნოემბერს ქვეყანა ჩაიკეტა. ხათუნა, რატომ არ გამოდის ხალხი ქუჩაში? მოდი ესე ვთქვათ. ნუ ბევრი მიზეზის გამო, ყველაზე მარტივი ახსნა შეიძლება მოეძებნოს COVID-ს და გარდა ამისა ეს არის შედეგი 1000 კაცი იყო დღეში ნოემბრის ბოლოს და ჩვენ ვამბობთ ხალხი ქუჩაში რატო არ გამოდის. არა ნინო, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენ რეალობას თვალე არ უნდა მოუხუჭოთ, თუ მინდა რომ ასე ვთქვათ პროცესები, მოკლედ ეს ქვეყანა გადარჩეს, მართლა გადარჩენის რეჟიმშია. 30 წელია ამ ქვეყნის უსაფრთხოების გამოწვევებს სწავლობდა, შემიძლია გითხრათ, რომ ისეთ მძიმე დღეში, როგორშიც ეხლა, თითქმის არ ყოფილა ამ ბოლო 30 წლის განმავლობაში. ამიტომაც ყველაფერს უნდა დაერქვას თავის სახელი. არსებობს ობიექტური მიზეზები, COVID-ი, შეზღუდვები, მათ შორის ტრანსპორტის, შიში იმისა, რომ ადამიანები არ დაინფიცირდნენ, მაგრამ ამავდროულად არის გარკვეული
იმედგაცრუება ოპოზიციის მიმართაც, იმიტომ რომ ერთია მისცე ხმა და გჯეროდეს რომ ეს შენი ხმა ინკოგნიტოდ არის დაცული და მეორეა რომ ქართული ოცნებისგან ელოდეს ამსახურიდან გათავისუფლებას, ელოდე ასე ვთქვათ სოციალური დახმარების მოხსნას, თუ ბიზნესის წარმომადგენელი ხარ, შეზღუდვებს ბიზნესში სხვადასხვა სახის სასწაულებს მიყვებიან. სასწაულებს მე რო წარმოდგენა არ მქონდა ერთ-ერთი სასტუმროს დიდი სასტუმროს მენეჯერს თხოვეს თურმე რამდენიმე ათეული თანამშრომლის გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით. მათ შორის საუბარი არის მაგალითად ჭურჭლის მრეცხავებზე. ამ დონეზე დავიდნენ. ნინო, და ეხა ჩვენ ვკითხულობთ რატომ არ გამოდიან. ყველაფერი ერთად არის და ნუ არის კიდევ სწორედ იმისი განცდა რომ ეს ოპოზიცია ტერორის შემთხვევაში მას ვერ დაიცავს. ეს კიდევ დამატებითი ფაქტორია და ყველაზე დიდი ფაქტორი, რისიც მე ღრმად მჯერა ამ შემთხვევაში როგორც უსაფრთხოების სპეციალისტს. ეს არის ის რომ განსაკუთრებით ბოლო 4 წლის მანძილზე საქართველოს საზოგადოების წინააღმდეგ მიმდინარეობს მასირებული ფსიქოლოგიურ დივერსიული ოპერაცია. რაც რისი მიზანიც არის სწორედ დეპრესიაში ჩაგდება ამ საზოგადოების დაგსაქსვა, ერთმანეთთან წაკიდება. ხა ამას რა თუნდა ხათუნალაგაძის სახსნა, რაც დღეს სოციალურ ქსელებში ხდება. ესე იგი, ბოღმა, გაუტანლობა, ნათესავისთვის აღარ არის, ოჯახის წევრს გადაეკიდა. ნინო და ეს არის თავიდან ბოლომდე ამ ხელისუფლების და რუსეთის დივერსიული ფსიქოლოგიური ოპერაციის შედეგი. რითიც გადასარევად სარგებლობს ქართული ოცნება. ეს კითხვა მაქვს ხოლმე სულ ამ ბოლო დროს და მათთვის არსებობს მარტო საკუთარი დასასრულისკენ უნდა წავიდეთ. ვამბობთ ხელისუფლებას გულისხმობთ ვის? მას შემდეგ 11 იანვარი იყო, ხო? 11 იანვრის შემდეგ. ვამბობთ ხელისუფლებას გულისხმობთ ვის? ივანიშვილის წასვლის შემდეგ. მის ნარჩენებს ამ შემთხვევაში. ანუ შეგვიძლია ისინი რაღაც ორგანიზებულ ჯგუფად წარმოვიდგინოთ, ერთი ცენტრალიზებული ორგანიზებული. ნინო, ორგანიზებულია თუ არა ორგანიზებულია და ისევ იმას მინდა მიუბრუნდე. ორგანიზებული თუ არა ორგანიზებულია ოპოზიცია რომ ხარ. აღარა მაქვს საუბარი განსაკუთრებულ ამბიციებზე და სახელმწიფოებრივ მიზნებზე ღირსების საქმეა, რომ კობახიძე არ ყავდეს ხელისუფლებაში და აი ნახოთ ახლა ამ ამოცანას ოპოზიცია როგორ გაართმევს თავს. მერაბ, თვითონ ქართულ ოცნებაში იკვეთება თითქოს დაპირისპირების ნიშნები. აი დღეს მოდი შენს კითხავ ამას გულისხმობ, ვამბობთ ხელისუფლებას გულისხმობთ ვის, ხო? ვიცით ჩვენ რომ უკვე ძალიან ფრაგმენტირებულია, გახარიაკი არის პრემიერი, მაგრამ მას არ აქვს რეალურად არანაირი გავლენა. ძალოვანები მართავენ, ეგრეთ წოდებული ძალოვანები რეალურად ქვეყანას და ისინი როგორც ამბობენ, არ ვიცი, არიან ანგარიშვალდებული ბიძინა ივანიშვილთან და იქ არის რაღაცა შიდა პრობლემები. როგორ ხედავ შენ ამ სიტუაციას? საბოლოო ჯამში აი ეს სიტუაცია, რაც ახლა შევსაუბრობ, რომ ქართულ ოცნებაში არის ყველაზე დიდი შანსი არის გამოუყენებელი ოპოზიციის მხრიდან. მე ვსაუბრობდი, რომ არასწორად მოიქცა ოპოზიცია. მოდი ვილაპარაკო სწორად მოქცევა როგორ იქნებოდა და რა შანსი იქნებოდა. ხალხო ხათუნა საუბრობს, რომ ტერორი არისო, ნაციონალურ მოძრაობებს ნაკლები ტერორი იყო, იმდენი ხალხი რო გამოვიდა ქუჩაში. ამაზე უარესი ტერორი იყო, მაგრამ გამოდიოდა 2008 წელს თავიდანვე 2012-ში თავისუფლების მოედანზე რამდენი კაცი ყავდა ბიძინა ივანიშვილი. არა, ტერორის გამო არ არის ნაკლები ხალხი აქციებზე, უბრალოდ ობიექტურობა არის გაბრაზებული ხალხი, ვერც ტერორი, ვერც ვერაფერი ვერ აჭერებს სახში. მაგრამ ახლა დავინახეთ ოპოზიცია რო შესულიყო პარლამენტში. წარმოგიდგენთ იმას რომ თავიდანვე რომ საგამოძიებო კომისია არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბერკეტი, ფაქტობრივად აი წარმოგიდგენთ დღეს რომ საგამოძიებო კომისია კონდეს ოპოზიციაში, პარლამენტში ოპოზიციას და გარეჯის საქმეზე შექმნა საგამოძიებო კომისია. შენ შეგიძლია პროკურორი რომელიც ივერი მელაშვილს კითხავს და ისა რა ქვია, აგვარია თავარი პროკურორი. დაიბარო. პროკურორი რომელიც ივერი მელაშვილს კითხავს, შენ მოიყვანო და დაკითხო პარალელური პროცესი შეუქმნა გამოძიების. ჩვენ დავინახეთ ხორავას საქმეზე ყველაფერი პროკურორებმა ლაპარაკი არ იცოდნენ ელემენტარულად საკუთარ გვარს ვერ ამბობდნენ. ცუდი შედეგი იყო მთელმა ქვეყანამ ნახა რომ შედეგი რა არის და ის ბიჭი დაიჭიროს ვისაც ხელი დაადო ოპოზიციამ კალანდი არის მკვლელი კალანდია დღეს ციხეში ზის აი შედეგი არ არის მკვლელი ვისაც დაადო კომისიამ ის ციხეში ჩასვეს მეტი შედეგი რა გვინდა ახლა ამ შემთხვევაში წარმოიდგინე ახლა როცა საგამოძიებო კომისია აქვს ოპოზიციას ხელში ეს ქმნის იმის საშუალებას რომ შენ ფაქტობრივად პროკურატურას აკონტროლებს ბიძინა თუ არა აზრი ეკარგება რა პოლიტიკურ საქმესაც დაიწყებს პროკურატურა იმ პოლიტიკურ საქმეზე კომისია შექმნი და იმ პროკურატურს მოიყვან ყურებით პარლამენტში და შედეგი არაფერი ცნობად მიიღებენ შედეგი რომ მთელი ქვეყანა ნახავს ცნობად საუბარი საზოგადოებას დაანახო თუ ანათლებ
მაიგარი თავარი შედეგი რომ საზოგადოება რომ დაინახავს რომ ვივერ იმელაშვილთან დაკავშირებით მთელი მასალა შეგიძლია ამოიღო და დადო. არჩევნები რომ გაყავდა იმავე ღამეს დაინახა მთელმა საზოგადოებამ ასეულობით ვერა, ეს არ აღმოჩნდა მაშინ მტკიცებულება არავისთვის. შავით თეთრზე თუ შავით ვარდისფერზე და შავით მწვანეზე დავინახე ეს არ აღმოჩნდა მტკიცებულება არც ეუთოსთვის, არც ევროკავშირისთვის, არც ევროპარლამენტარისთვის, არც ამერიკისთვის, არც სახელმწიფო არავისთვის არ აღმოჩნდა. მტკიცებულება არ აღმოჩნდა. უდრის 9-ს. გავიგე და გითხრა ოცნებაა შეცდომა და გავასწორეო. მორჩა. ბევრი არც გაუსწორებია დღემდე არის. ეს გითხრა ამაზე და არავისთვის არ აღმოჩნდა მტკიცებულება. აი გადათვლა კომისიამ რომ გადათვალოს, ეს იქნება მტკიცებულება. სად უნდა გადათვალოს, რა უნდა გადათვალოს? კომისიაში, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. თავარი შანსი ის კი არის. დღეს ოპოზიცია ყოფილიყო დარბაზში რა მოხდებოდა? აი მაგალითად ოპოზიცია ყოფილიყო დარბაზში. ლუკიანი უფრო მეტ ენაკლიმატობას გამოიჩენდა და სხვა პასუხს მიიღებდა. მაგრამ ამას თავი დავანებოთ. ასპარეზი ექნებოდა თავი დავანებოთ ამას. ოპოზიცია დღეს რომ ყოფილიყო პარლამენტში, ჩვენ ვსაუბრობდით რა ხდება ქართულ ოცნებაში. ჩვენ გვახსოვს რომ ქართული ოცნება 2012 წელს როგორიც შევიდა პარლამენტში 2016 წელს ისეთი ვერ გამოვიდა. ბატონი გუბაზის და სხვა რამეს გეკეთებოდა. ის მართავდა, ის მართავდა. თუ შეიძლება დავასრულებ რა. ნახევარი პარტია დაეშალათ, კოალიცია. უბრალოდ მაშინ ბევრი ხალხი იყო. ხო, იმიტომ რომ ბევრი ხალხი ყავდა და უმრავლესობისთვის ეს შესამჩნევად იყო. მერე ივანიშვილმა რომ შეხედა რომ კოალიცია მარტივად მეშლება 2016-ში გააკეთა მონოლითური უმრავლესობა. ის მონოლითურ უმრავლესობას დაეშალა რამდენმა ადამიანმა დატოვა. მერაბ სანამ ჭირდებოდა მანამდე ქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა და როცა აღარ ჭირდებოდა მე მგონი თვითონ მიუშვა ის ხალხი გარე. თვითონ მიუშვა თუ ვინ მოუშვა რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა დავით ჭიჭინაძე ხო თავისი წამოვიდა. თამარ ჩუგოშვილი ხო თავისი წამოვიდა. ყველა ხო გაბრაზდა. ხო ვინ ან ზოგი გარიცხა ზოგი თავისი წამოვიდა პროტესტი უამრავი ადამიანი წამოვტოვებს უმრავლესობას. ეს იმ პირობებში როცა ივანიშვილი არის ეხლა შენ წარმოიდგინე ქართული ოცნება პარლამენტში ივანიშვილის გარეშე, როცა ერთმანეთის ჭამას დაიწყებენ. მაშინ 114 დეპუტატი ყავდათ და დღეს ყავს 90. უმრავლესობა უჭირავს 15 კაცით. 15 კაცის წამოსვლა უმრავლესობიდან ნიშნავს ხელისუფლების დაკარგვას. როცა ოპოზიცია პარლამენტში არის, ეს იმას ნიშნავს, რომ შანსი ერთიორად იზრდება, რომ შენ ხელისუფლება შეცვალო რევოლუციის გარეშე კი არა, არჩევნების გარეშეც კი შენ ხელისუფლება შეცვალ. უბრალოდ პარლამენტში ყოფნის გარეშეც რჩება. უბრალოდ როგორც შენ თუ პარლამენტში არ ახარ, იქ რო წამოვიდეს და დაიშალოს უმრავლესობა, ხო? უნდა დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები და ამას არავინ არ დაუშვებს. არ დაიშლება ამის გამო უმრავლესობა. მაგრამ ოპოზიცია, იმიტომ რომ იმ ადამიანს იცის რომ ვადამდელ არჩევნებში ეხლა რო ოცნებიდან წამოვა, ვერაფერს ვერ მიაღწევს და არ წამოვა, წამოსვლა რომ უნდოდეს. მაგრამ ოპოზიცია რო იქნებოდა იქ, წამოვიდოდა, იმიტომ რომ ხელისუფლებაში გადახდებოდა. მარტივად წამოვიდოდა ოცნებიდან. არა, ამაში არის ლოგიკა. კი ბატონო, უნდა დავასრულოთ ჩვენი საუბარი და ხათუნა დროს იგებს თქვი გადაცემაში ოცნება შეიძლება თუ არა მართლაც რომ მან მოახერხოს ოპოზიციის რიგების შევსება პარლამენტში. ჩვენ ვიცით რომ აი გირჩი არის ერთადერთი ამ ეტაპზე ვინც ამბობს რომ უნდა შესვლა, უბრალოდ თავის დათქმები აქვს რომ არ შევა თუ თქვათ ნაციონალურ მოძრაობა არ შევა. თუმცა არ ვიცი შეიძლება შეიცვალოს ხვალდაზეგეს დათქმა, მაგრამ შეიძლება მართლაც მოხდეს ესეთი რამე. და ოპოზიცია გაიბზაროს ამასობაში, სანამ ოცნება აი ამ დროს აჭიანურებს. არაფერს არ გამოურიცხავ ნინო, თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა, ქართულ ოცნებას რომ დისკომფორტს არ უქმნიდეს ერთპარტიული პარლამენტი, ხა ვინც შიგნით არის იმათ მე ვერ დავარქმევ ოპოზიციას. ერთპარტიული პარლამენტი, რა თქმა უნდა, ის დღეს მარტივად მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას და შეწყვეტდა მანდატებს. ისევ და ისევ მივდივართ რატომ აჭიანურებს დროს ქართული ოცნება გარდა იმისა, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ისევ და ისევ მივდივართ ამერიკის ახალი ადმინისტრაციის პოზიციებთან. ამის მოლოდინის რეჟიმშია დღეს ოცნება. ანუ ეშინია რეაქციის, რა ინფორმაციას გულისხმობ? გუშინ იყო ლობისტებს რომ გადაუხადეს უკვე თანხა და მე ისე ვიქვარ, თუ ოპოზიცია ახალ ადმინისტრაციასთან იწყებენ უკვე მუშაობას, ხო? თუ ოპოზიცია გონს არ მოეგო, არაფერი ამ ქვეყანაში არ შეიცვლება. რეალობა გახლავთ ის მართლაც რომ მას ვერ გამოყავს დიდი რაოდენობით ხალხი ქუჩაში და ჯერჯერობით რეალობა გახლავთ ის რომ მან წააგო წინა ადმინისტრაციასთან ქართულ ოცნებასთან პოზიციები სერიოზულად დათმო ამერიკის. თუ ეს ორი ფაქტორი არ გაითვალისწინა, ხო, ოპოზიციამ აქ არსებითად ცვლილებებს განსაკუთრებით მე არ ველი. აქვე მინდა აუცილებლად გამოვეხმაურო დღეს თეა წულუკიანის ქმედებას.
ჯერ ერთი თეატროლუკიანის გადანიშვნა კულტურის მინისტრად ნიშნავს იმას, რომ ქართულ ოცნებას ეშინია კულტურის აჯანყების. იმიტომ რომ კულტურის ხალხის აჯანყება, სტუდენტების აჯანყებასთან ერთად იყო ყოველთვის ყველა ხელისუფლების დასაწყისის დასასრული. ამიტომაც ეს არის იმისი სიმპტომი, რომ დამსჯელი რაზმი გაგზავნა თეატროლუკიანის სახით, ასე ვთქვათ, შესაძლოდ ამბოხებული კულტურის სფეროს მოსათოკად. ეს ერთი საკითხი, მაგრამ მეორე საკითხი, რაც მან დღეს გააკეთა, ეს არ არის მხოლოდ ნიკა გვარამიას წინააღმდეგ მიმართული ქმედება. ეს არის მან კბილი მოგვისინჯა ყველას აბსოლუტურად, ვინც განსხვავებულად ვაზროვნებთ და ყველა ფაქტობრივად გაგვწირა ლინჩის წესით დასასჯელად. ლუკიანი არის, არ ვიცი, ცნობილი შავრაზმელი, მე ასე დავარქმევდი მას და ეს ამას ნიშნავდა, ხო, რომ აი ტელეფონს რო აცხადებ, რისთვის აცხადებ? ადამიანები გინდა მიუქსიო, ხო? ხო და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს მარტო გვარამიას არავინ იფიქროს, რომ ეს მარტო გვარამიას წინააღმდეგ ჩადენილი ქმედებაა. გვარამიას ადგილზე ნებისმიერი ჩვენგანი შეიძლება აღმოჩნდეთ განსხვავებულად მოაზროვნეები და ფაქტობრივად ხო არ დაურეკოთ. გამოუქვეყნებიათ სადღაც. გავიგებ და იქნებ დაურეკოთ ქალბატონ თეას და აუხსნათ. ეს არის ის, რომ ეს არ შეიძლება რახან მოსულა ესე ტელეფონებზე რეკვა და გამოცხადება. ესე იგი, ხელისუფლება რომ კარგახანია კანონის ფარგლებიდან არის გასული, ეს ჩვენ ვიცით, მაგრამ ეხლა უპრეცედენტო რამეზე წავიდა, კერძოდ იმაზე, რომ ნებისმიერი განსხვავებულად მოაზროვნე მოქალაქის წინააღმდეგ ხელისუფლება აკეზებს თავის მომხრეებს აამოქმედონ ლინჩის წესი. ხვდებით სადამდე მივედით? ხო და ამიტომაც ეხლა გასაგებია შეიძლება ოპოზიციის მიმართ საზოგადოების ნაწილი იმედ გაცრუებული იყოს, შეიძლება ამ ფსიქოლოგიურ დივერსიული შტურმის შედეგები იყოს საზოგადოებაში ღრმად ფესვგადგმული, მაგრამ საფრთხე იგრძენით ადამიანებო, ეს ხელისუფლება ძალიან ბევრი ჩვენგანისთვის, მინიმუმ მათთვის, ვინც ოპოზიციის ამომრჩეველი იყო, რეალური საფრთხეა და თუ ჩვენ ამას მხარდაჭერაზე წამოწოლილები შევხვდებით, აუცილებლად ჩაიმუხლავს ნებისმიერი ჩვენგანის ჭიშკართან ამ ხელისუფლების სახით უბედურება. მე მაინც იმ ვერსიას ვემხრობი, რომ გვარამიასთან მიმართებაში რაღაც განსაკუთრებული სისუსტე აქვს და ეგრევე საღიაზრის მიღმა გადის გვარამიას წარმოდგენაზეც კი და მე წარმოუდგენელ რამებს ამბობს და ბოლოს როდის მიიღო რამდენჯერ ჩაგვირთო Facebook-ი თეატროლოგიანმა ბოლოს როდის მიიღო საღი გადაწყვეტილება, მეც მართლაც არ მახსოვს და გია ხუხაშვილს ვეთანხმები, რომ მისი ჩატარებული მართლმსაჯულების რეფორმა რა იქნება, მარტო ამ საქციელით შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. შეიძლება ითქვას, რომ საკუთარი ბოღმით მოქმედებს. ან პოლიტიკაში ერთადერთი მამოძრავებელი აქვს თეატროლოგიანს ბოღმა. მე მესმის, რომ ოპონენტების მიმართ იყო კრიტიკული, იყო მწვავე, მაგრამ ყველაფერზე მიდიოდა. არ მინდო და მე არ მიყვარს ასეთი ლაპარაკები, ასეთი საუბრები არ მიყვარს, მაგრამ მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვინც მისი მინისტრობისას მუშაობდნენ სამინისტროში და ის იყო გამორჩეულად დესპოტი, სასტიკი და საზიზღარი უფროსი, რომელიც მსგავსი თანამშრომლებს უბრალოდ არ ახსოვს. თეატროლუკიანი იყო დესპოტი და სასიზღარი სასტიკი მინისტრი. ეს მსმენია ძალიან ბევრი ადამიანისგან და მე მგონი იმ ადამიანებმა დაისწრეს. ეთყობა, რომ ერთადერთი ადამიანს რაც ამოძრავებს პარლამენტი. ერთადერთი ადამიანს რაც ამოძრავებს ადამიანი იმ თანამდებობაზე უსასტიკესი გავიმეორებ ამას. მე მომისმენია ეს ადამიანებისგან, ვინც მე ამას მიყვებოდნენ პირადად. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ გუბას სანიკიძესთან ერთად.